Ქტის პრობლემა ბორჯომის მუნიციპალიტეტის მაღალმთიან სოფელში. ლიბანის მოსახლეობა მრავალი წელია ორკილომეტრიანი გზის მოხრეშვას ადგილობრივი ხელისუფლებისგან უშედეგოდ ითხოვს. მოსახლეობას დაბინძურებული სასმელი წყლის პრობლემაც აქვს. ლიბანში არც სამედიცინო პუნქტი და მაღაზია და მუნიციპალური ტრანსპორტი მოძრაობს. ადგილობრივების თქმით, ლიბანის ტუფს ავადმყოფოს დანგრევის შემდეგ ხელისუფლება მესოფელი უყურადღებოდ დატოვა. აქ ოჯახების უმრავლესობას მრავალი წლის განმავლობაში სახნავსათეს მიწებს არ უკანონებენ. ბორჯომის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის ნათელა გოგოლაძის განმარტებით 2013 წლის გაზაფხულზე დაგეგმილია სოფელი ლიბანის გზის რეაბილიტაცია. მისივე თქმით, მიმდინარეობს მიწების დაკანონებაც. ფორლი არ არის, გზა არ არის, გაზი არ არის, მაღაზი არ არის. არაფერი არ არის, აქ დაგეძე, ზამთარში დაგეძილე გზა. 24 წელია გონი უკვე. გზა ჩვენ არ აგვაქვს, პატრონი ჩვენ არ აგვაქვს, მატარებელი ჩვენთვის არ დადის. ტრანსპორტი ჩვენ არ აყვავს და აი ასე დავდივართ მოხუცები, ავანტყოფები, პენსიონერები, მეტი არავინ ცხოვრობს აქ. ამ ეტაპზე გამოყოფილია თანხები და მალე ამ დღეებში ჩატარდება ტენდერი მილების შესაძენად. კანალიზაცია არ აქვს სოფელს, ეს კანალიზაციის სამუშაოები გაკეთდება მთლიანად სოფელ ლიბანში. რაც შეეხება მუნიციპალური ტრანსპორტის დანიშნვას და გზის მოხრეშვა რეაბილიტაციას, დაგეგმილია 2013 წლის გაზაფხულიდან.